Nona da Nani. Nani da Nona. Tu ce-n cartul brandzev sau brot, soplio elcebi, cartul culturii sau sportii sau zoga, da ce-n sa zoga doi bisa, soret, Nona Gafrinda Șuli da Nani pregoat zega. Harishis nișan. Umaglesi tabasa. Da ce-n gansa cu trebuie cu hariero, am slis polo persoană, soret de sori calbatoni gahlauta, meminde ce-n suirpas, ce-n suirpas telemagurebels, usuro, isetit armate, rogor sam or, schinvale, ადამიანს ჰქონდა საკუთარ შემოქმედებაში სპორტულ მოღვაწეობაში და ახლა მოვისმინოთ მათი დიალოგი როგორ უყართ ინტერვიუ როგორ უყართ ახალი წელი მაგრამ უმაბნე ინტერვიუ არ უყართ მაგრამ ჩვენ თან Baragin da ახალწელ როცა პერსონა ახალწელ სულოცავს ორი ასეთი პერსონით ქალბატონი ნანი ბრეგვაძით და ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი თქვენ თითქმის ყოველ წელს გიწევთ სცენაზე რომ შეხვდეთ ახალწელს ხო ძალიან იყავს ახალი წელი რატომღაც ისე იმის მაგერად რომ გული წყდებოდეს რომ ფოვანი გებატებოდა ვერდები Mai მიხარი ეს ახალი წელი, რომელიც დაკავშირებულია ნაძვის ხეს და სხვადასხვა ბავშვებიდან ძალიან მიყვარდა ნაძვის ხე. Ეს თოვლი, ჩვენ დროს ჩვენ ბავშვობაში თოვლი ნამდვილად მოდიოდა და თოვლი იყო და ეხლა თავდით ნაძვის ხეს აუცილებლად არა ბავშვობაში არა არც მახსოვს, მაგრამ რაღაცა გარკვეულ პერიოდიდან სულ მე ვთავდი. Ეს არის ისეთი სასიამოვნო მომენტი, როდესაც შენ აწყობ შენ უსაყვარელ ხეს. Ძალიან მიყვარს ნაძვის ხეს საერთოდ. ნატალია მითხრა, რომ ნანიო არაჩვეულებრივ ოლივიე სალათას აკეთებს ხოლმე ახალ წელს. მართალია? მაგას ეუთხარ. Arafersa, ce ar vrea să-i facă? Să-i facă, ca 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 să-i facă, როცა ახალგაზრდა ყავდი, მე რაღაცასთან ასოცირდებოდა. Იო, დიდი ნათე საუბარ ყავდა და წარსულს დაკეტავდი. Ვინ რომელსაც მოგიოდა, რომელსაც ჯირიც რომ დონებოდა, ვერ დაწვებოდა. Და იყო სიმხიარული, სიხალისე. Დღეს უკვე ჩოულებრი ოჯახში ვხდები, როგორც ეს ჩხუნჩხოლში, არა ვა? Არ გავათვე, რომ არ დაიწეროს, რომ ნონა გახდა ჩემპიონი, ნონამ ახალი კონკურსი მოიგო, ნონამ დააჩოკა მსოფლიო. Რა არის 2023 წლის გეგმები ნონა გაფრინდაშვილი? იგივე, სანამ აზროვნება მაქვს და ფიზიკური გადაადგილება შემეძლება, ოლქი ცავალ, იმიტომ ჩემთვის ის არის ჩემი სამყარო, მე სპეციალურად დასასვენებლად არსა დაბრუნდივარ. Მივდივარ იმ ჩემპიონატში სათამაშოდ, როგორც არ უნდა ვითამაშო, ხო? Იქიდან ჩამომდივარ დამშვიდებით. Როცა კულტურის ღერში მონაწილეობდი უცხოეთში. Ჩემი ყველაზე დიდი სიამოვნება იყო ის კი არა ჩვენი მსახიობებისთვის მომესმინა მე და იმათვის მომდევნდა თვალი მოცეკვავეების მომდევნებს ხალხს ვაკვირდებოდი. Რა რეაქცია ქონდა? Რა რეაქცია? Ეს იყო ყველაზე დიდი სიამოვნება. Sunt lucruri frumoase, tu arată frumoase. Sau țari gznuba. Sau țari gznuba, frumoasă să fie revizuită. Am activitate, pe zi, pe zi, pe zi. Ai rotcoa. დაასახელეს საქართველოს ისტორიაში ხუთი ქალი. ნებისმიერ კლასიფიკაციაში ნანი და ნონა. ნონა და ნანი აუცილებლად მოხვდეს. ცოტა კიდევ მოითმინებულო. Малинуши აბავდება კართან. Არაფერი არ გიშველის, არ გიშველის ახლა. ლოდინის და მოთმინების, მოთმინების
Salvatoni premier chamobzanda inglisi da Margaret Thatcher da da kho gavige ro chota khnit iko chamosuli ma Salvatoni mani nani mishe mokhibla sibgherebit ro zalen gaikhani naxos ko gadmochemit vichi ar mesrebuda Margaret Thatcherits ki moikhibla nani bregvadis ne maxsos mindiqan ise nerviulobdi ra zainteresua isit momghirlobshia mins bregis titmis ყველა თაობა მღერის მე. აგძელებენ მერე იმ გზას. სწორჩეს არ ეხება. მაგალითად, იმოდენა ნათესულა მყავდა ჭადრავს. არავინ არ თამაშობს. თუ ინტერესი არ იქნება, ძალით ვერასწავლა. არა, არა და აქ ავტომატურად გადადის გენეტიკურად ეს სიმღერები. ეს ქვეყანა არის სიმღერის მუსიკის ქვეყანა. როგორი ფოლკლორი არსადისი არ მღერიან როგორც აქ ამ ქვეყანას. ნამდვილად. ნამდვილად. ოღონ მე აბსოლუტურად არ მიკვირს რომ პატარა ბავშვებს უკვე კარგი სმენა. იმიტომ ეს ბუნებრივი მომენტი გონია მე. პატარა ბავშვი ყავს სახში და სულ მღერი და სულ ცეკვავს ბავშვი. ქალბატონო ნანი, ამბობენ რომ 12 საათზე ახალ წელს რასაც ჩაიფიქრებ, აგისრულდებაო. რასაკვირველია, ყველას გვინდა შვიდობა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა, მაგრამ აი თქვენთვის რა გინდათ? აი თქვენი შემოქმედებისთვის, თქვენი ჩემი შემოქმედებისთვის მე არაფერი აღარ მინდა, მე მინდა რომ ვიყო მე ჩემთვის ჯანმრთელობა და იყოს ჩემს ქვეყანა, ჩემი ქვეყანა დაწყნარდეს, დამშვიდდეს, მოვიდეს სიხარული, სიყვარული და სულ იმედის იმედი მაქვს. იმედის მოლოდინში ვარ, კარგი მოლოდინში, რომ ის დრო წელი იყო ძალიან ძიმე და ახლა იქნება კარგი. მე ასე ვწყობ. ესე მინდა ყოველ შემთხვევაში, რომ ჩემი ქვეყანა დაწყნარდეს, მინდა ჩემი ქვეყანა იყოს გამარჯვებული, დამშვიდებული იყოს და დაწყნარებული იყოს. იმიტომ რომ ეს ახალგაზრდებისთვის არის საჭირო. ყველაზე უფრო რომ თავიანთი შესაძლებლობები გამოავლინოს სრულად. თუ კი ვინმე შეიძლება უძნელდებოდეს მომავალზე ფიქრი, მე მგონი 2002 წლიდან გამომდინარე ყველაზე მეტად მე ვარ. და თუ კი ვინმესთვის იყო ცუდი წელი, ჩემთვის იყო, მაგრამ მეც კი ძვირფასო ტელემაყურებლებო, მაგ განცდა და სურვილი იმისა, რომ უკეთესი იყოს 2023. აბა რას ეს უნდა მიცხოვროთ, აბა როგორ. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. ხანდახან მადლობა უნდა თქვა იმ ერთგულებისთვის, რომელიც ორივე თქვენგანს ჩემთვის და ჩვენი გადაცემებისთვის გაგიკეთებიათ. ნანი წავიდა და რო გაიგო რომ მინდოდა მისი ჩაწერა სახლიდან მობრუნდა. მე ხო გითხარი რომ ყველაფერს გავაკეთებ შენ გულისი, საიდანაც ვინე ჰიდან მოვა. ამ ჩემი გადაცემით ბევრი რამით ვამაყობ, მაგრამ განსაკუთრებით იმით რომ ნონასთან ფეხბურთი მაქვს ნათამაშები, მაგიდის ფეხბურთი და ქალბატონ ნანისთან სამზარეულოში გვიტრიალია წინა საახალწელს. მოსადეკი პოვო მახვადე. ესე იგი თქვენ სხვა რავალ სახნაგობ ხაზით მუშო. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ, ბედნიერებას და მნიშვნელოვანია რომ ჩვენს ქვეყანაში არიან ისეთი ქალბატონები, როგორიც არის ნონა გაფრინდაშვილი და ნანი ბრეგვაძე. სწორედ ამ იღბალს ბედ და კარიერაში და შემოქმედებაში და პირად ცხოვრებაში წარმატებას გისურვებთ. ნახვამ. მადლობთ ასევე ისურვებთ ყველას, ყველა მსმენელს და მთელ საქართველოს. შვიდობა იყოს, შვიდობა, შვიდობა ნამდვილად.